ნეტგაზეთი ვანო მერაბიშვილს ტყუილში ამხელს. ბოლო 4 წლის განმავლობაში პოლიციელის იარაღით არ გარდაცვლილა არცერთი მოქალაქე. შინაგან საქმეთა მინისტრმა ეს განცხადება სამთავრობო საათზე გააკეთა. ინტერნეტ გამოცემა მინისტრს ფაქტებს უხსენებს, როდესაც დაკავების ოპერაციისას ზებნილები დაიღუპნენ. პოლიციის ტყუილში დაღუპულთა კიდევ რამდენიმე ფაქტი დღეს მეცხრე არხმაც მოიძია, მათ შორის ერთი შემთხვევითი გამვლელია. იმედად არსალიას რეპორტაჟი. უკანასკნელი 3 წლის 4 წლის განმავლობაში საქართველოში არ გარდაცვლილა არცერთი მოქალაქე პოლიციელის იარაღის ფელით. საქართველოში არ გარდაცვლილა არცერთი პოლიციელი კრიმინალის ფელით. 2008 წლის 16 აგვისტო, მზვერავი, უფროსი სერჟანტი როინშავაძე, ცხინვალის ომიდან დაბრუნების შემდეგ ბათუმის ცენტრში, სპეცოპერაციის დროს დააკავეს. მას ადგილზევე სასტიკად გაუსწორდნენ. მოგვიანებით კი ოჯახის წევრებმა შეიტყვეს, რომ როინშავაძე რეანიმაციურ გაყოფილებაში იყო. საავადმყოფოში მისულებს ის პროზექტურაში დახვდათ. ოფიციალური ვერსიით როინშავაძეს სამართალდამცველებმა გარცევისას ესროლეს. 2009 წლის 21 მაისს პოლიციასთან შეტაკებას ემსხვერპლა მუხროვანის სამხედრო ამბოხებაში ეჭმიტანილი კრიალაშვილი. 2010 წლის 17 აპრილი, ზურდიდი, კომბინატის დასახლებაში პოლიციელის სტაბილური იარაღიდან გასროლილმა ტყვიამ 60 წლის ნუგზარ მანია იმსხვერპლა. დაადო გულზე და აუჯი გაისროლა რა. ვანო მერაბიშვილს პოლიციის წარმატებულ რეფორმაზე საუბრისას ამ ტრაგიკულ ფაქტებზე ყურადღება არ გაუმახვილებია. თითო შეტაკებას ერთი ბრალდებული მაინც ეწირებოდა, რამდენიმე დაჭრილი. ასე რომ პოლიციელებიც არიან დაჭრილები ამ შეტაკების დროს. ანუ აღმოჩნდა, რომ ვანო მერაბიშვილმა მარტივად რომ ვთქვათ, მოიტყუა, იმიტომ რომ ბოლო 3 წლის მანძილზე 4 ფაქტი მაინც ვიპოვეთ. უფლებადამცველი ლია მუხაშავრია მეცხრე არხთან განმარტავს, თუ რატომ საუბრობს მერაბიშვილი მხოლოდ ბოლო 4 წელიწადზე და რატომ ცდილობს თავი აარიდოს მანამდე მოხდარ ფაქტებს. ასეთი ტრიუკი უფრო მეტად ავლენს, როგორ შეშფოთებულია ეს პოლიტიკოსიც და მისი გუნდიც. არ უნდა გვავიწყდებოდეს ის, რომ არჩევნების წინ პოლიტიკოსები სწორედ ასე იტყუებიან. რამდენი ადამიანი დაიღუპა სამართალდამცველების თქმით, ოფიციალური მონაცემები არ არსებობს. არასამთავრობო ორგანიზაცია დაიცავი სიცოცხლის წევრებმა, ინფორმაცია თავად მოიძიეს. ამბობენ, რომ ბოლო 8 წლის განმავლობაში სამართალდამცველთა ტყვიას 150 ადამიანი ემსხვერპლა.